მოგესალმებით. დღევანდელი გადაცემის გმირი მესტიის რაიონის სოფელ ლახამულაში ცხოვრობს. ქალბატონი ნაზი საბანიძე ამ სკოლის დირექტორია და ის რომ 28 წლის განმავლობაში ამ სკოლაში სასწავლო პროცესი მიმდინარეობს, ეს მისი დამსახურებაა. დღეს ამ სკოლაში 28 მოსწავლე სწავლობს, ისინი სხვადასხვა სოფლებიდან დადიან. წლების განმავლობაში ქალბატონი ნაზი საკუთარ სახლში აცხოვრებდა მოსწავლეებს და პედაგოგებს, რომლებთაც სახლიდან სკოლამდე 24 კილომეტრიანი მონაკვეთის გავლა უწევდათ. დღეს, როდესაც გზები მეწყერ საშიში ხდება, ცდილობს ზამთრის პერიოდში ბავშვები და პედაგოგები ისევ სახლში დაიტოვოს. ასე რომ მოდით ერთად ნახოთ სკოლის დირექტორის ნაზი საბანიძის ისტორია იმედის გმირებში. Missi guardebis jami. Jami, figuris guardebis jami. Sigzeta. Es ama sukurebs figuras da khoda mitas kva missio. Partobi? Partobi. Er bavshvebo, ekhla mogti. Esas ikmara. Ekhla davisvenot moçesrigdis loginebshi da dilas tkhris nakhvarze dgebit. Tvemzadebit skolis. Alo. Amjas, kamdi khari? Argat, arapitis. Nu te agnești atât, herpeli, dar vei da netta, ahlaț e bit. Argit, argit. Ახალს ქალბატონ ნაზი მასწავლებელს, რომელმაც ძალიან დიდი შრომა ჩადო აი ლახამულაში სკოლის შენარჩუნებისათვის, უფრო სწორად, იმიტომ რომ მაგი ეს სკოლა არის, ძალიან ისტორიული სკოლა არის და ძალიან ცუდ მდგომარეობაში იმყოფებოდა საქართველოში ძალიან დიდი კატაკლიზმების შემდეგ. ისეთი შრომა ჩაიდო, რომ დღეს ნამდვილად ამაზად გამოიყურება ეს სკოლა. იყო სახურავი გადახდილი, იყო ათასნაირი სტიქიური უბედურებების გამო და ეს სახურავიც გაკეთდა, წყალი ჩადიოდა, მაგრამ ახლა მშვენივრად არის. ბავშვები ძალიან
სოფელი პატარა არის, მაგრამ ამ პატარა სოფელში მრავალი უმაღლეს განათლებული არის. ეს უკვე დამსახურება არის მისი და მომავალი ბავშვები, რომლებიც ახლა ნამდვილად სხვა სოფლებში უნდა ყოფილიყვნენ, პირიქით სხვა სოფლებიდან არიან ჩამოსულები და სწავლობენ ამ სკოლაში. I will read you, and you must help me to translate it. Okay. Who founded the city, Tbilisi? Who founded? Vakhtang Gorgasali. Vakhtang Gorgasali. Why did Vakhtang Gorgasali call the city Tbilisi? But why? Why he called the city Tbilisi? This city Tbilisi founded the king of Georgia, Vakhtang Gorgasali. There are many green streets, squares, parks, and gardens in Tbilisi. Fine building stands on the bank of the river. I'm going to go to the house. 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 I'm going to go მასთან ცხოვრობს, მაგრამ მე დღეს ბედნიერი ვარ. უფლის, რომ მე ეს გადაწყვეტილება მივიღე, ლახამულაში, ჯერ ერთი ლახამულაში წავწვის, იმიტომ რომ მე არ და ლახამულელი. ცხოვრობ მესტიაში და მოგიხსენებათ, მესტია ლახამულიდან 37 კილომეტრის დაშორებითაა და ყოველდღე მესტიიდან ლახამულაში სიარული შეუძლებელია. ამიტომ მე გავხდი ნაზი და ნოდარ საბანძების ოჯახის წევრი. Და არა მარტო მე, ამ ოჯახმა მასწავლებლები კი არა, ძალიან ბევრი მოსწავლეები გაზარდა თავისთან. მოსწავლეები, რომლებიც დაშორებული არიან ჩვენი სკოლიდან 24-25 კილომეტრით სიშორეზე. წლების მანძილზე ისინი ცხოვრობდნენ მასთან და როგორც საკუთარი დედა, ნაზი ისე უვლიდა მათ. მე ეს მათგან მსმენია, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრს შევხვედრი ვარ, როცა ვამბობ. რომ მე ვმუშაობ ლახამულაში და მეკითხებიან, ვისთან ცხოვრობ, ვეუბნები ჩემ დირექტორთან, რომ ჩვენ მასთან გავიზარდეთ. ის ჩვენთვის დედასახლი იყო. სახლში იყავი გასული? სახლში ვიყავი გასული, რომ რაღაც ყინვები იქნება, ეს იქნება რაღაც მოსაგვარებელი მქონდა. რა შეშა? დაგეხმარა? პერა, პერა. დაგეხმარა ვინმე? არა, ვინ სახლში მარტო ვარ, ვინ უნდა დამხმარებოდა. ნაზი მასწავლებელს სკოლაში მოსვლას ერთ-ერთი პედაგოგი ვერ ასწრებს. ის მუდამ ყოველთვის პირველი მოდის, ღუმელებს დაანთებინებს, შეშა შემოზიდულია და როდესაც ჩვენ მასწავლებლები და მოსწავლეები მოვდივართ სკოლაში, საუკეთესო პირობები გვაქვს ნორმალური გაკვეთილის ჩასატარებლად და სასწავლო პროცესი მუდმივად შეუფერხებლად ტარდება. და ეს მის წყალობა არის, რომ ჩვენ ხელი არ გვიშლება არანაირად, უმკაცრეს პირობებშიც კი გაკვეთილის ჩასატარებლად. ის, რომ ეს სკოლა არსებობას აგრძელებს დღეს, ნაზი მასწავლის დამსახურება, მას დიდი ღვაწლი მიუძღვის რთულ პერიოდში, როცა
ბავშვებს უჭირდათ შორი მანძილიდან სკოლაში გამოცხადება, თავად იყო ინიციატორი, მისული ყველა ბავშვის ოჯახში და მშობლები დაერწმუნებინ იმაში, რომ ბავშვები სკოლასთან კონტაქტში ყოფილიყვნენ და საკუთარ საცხოვრის სთავაზობდა. ამის არაერთი პრეცედენტი გვახსოვს, არაერთი მაგალის გახსენება შეგვიდა, ძალიან ბევრმა ბავშვმა მის ოჯახში შეიძლება ცხოვრების პროცესში დაამთავრა ეს სკოლა და ჩამოყალიბდა პიროვნებად. ეკლესიაში მიტო ახსენებდნენ, რომ იმდენად უყვარდათ, რომ ღმერთს ადრიდნენ ეს თავს. ძველ საქართველოში ასე იყო ნამდვილად, მეფე სახედან მოდის, უფალი და მეუფე, მაგრამ კარგი, რა მის სხვანაირად თქვა იტყოდი? ლუკა. არ იტყოდი, შენ ზუსტად ასე იტყოდი? თქვენ ზუსტად ასე იტყოდით? კი, მაგრამ განსაკუთრებით ესე იგი, ყველა საქართველოს წინ, რომ მეფეზე თქვეს, იმიტომ რომ სამართლიანი იყო, იმიტომ რომ ხალხზედან უყვარდა, იმიტომ რა უსვენეს? გამარჯობა და ოსმალებზე ჭდილეთსა და საქართველოს. ახლა მე ვიქნებ განასხვავებთ მაშინ. მეფე ერეკლეზე ბევრი ხალხური ლექსია დაასა, შეიძლება გისწავლიათ. ხო, მაგრამ გაიხსენებით. ჩვენ ბატონ ერეკლეა გახსოვთ? გახსოვთ. მაგრამ წელსაც გისწავლიათ. კარგი. თქვათ ახლა ორი მიზეზი. რის გამოც შენი აზრით ლუკა და თქვენი ფიქრით მეფე ერეკლე გოგონა დაასაჩუქა. პირველი ერთი. პირველი ის რომ ინგილო ქალმა მეფე ერეკლეს რჩევა მისცა. ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? თქვენი აზრით, ხო, მასიმო? კარგი. კიდევ ხომ არ დამატებდი მეორეს? ინგილო ქალმა უთხრა ქართველ კაცს სპარსული ქუდი არ უნდა. ხო, მithumetesო? მithumetesო? მეფესო. მეფე. თქვენ თუ არა ასე, უნდა იყოს რა მეფე სამაგარითო? დიახ, დიახ. ყოფილიყო. უნდა ყოფილიყო მეფე სამაგარითო. სულაც არ ვფიქრი რომ რაღაც განსაკუთრებული გავაკეთე. მე ამას დღესაც ვაკეთებ. თუ არის, რა თქმა უნდა, ხელშემშელი პირობა და ეს არ არის ბრალი, არა, ხელშემშელი პირობები არის. მაგალითად არის ექსტრემალური სიტუაციები, არის დითოლობა, არის ქვათაცვენა, არის ძალიან შორი მონაკვეთები, სადაც 20 კილომეტრს გაევლი, გზა არის 20 კილომეტრის შემდეგ გზა იკეტება. ასეთ შემთხვევაში ამ ბავშვებს მე ისევ სახლში ვტოვებ. ეს მათი სახლია. მათ ეს იციან. სკოლაც მათი სახლია, ჩემი სახლიც მათი სახლია. მოგძოთ ბავშვი, მოგძოთ ბავშვი, სტროფა, სტროფა, სტროფა. ჩემ ხოდა გიჭირო. მოიცი და მოიცი. და ბავშვები და ბავშვები. და ფლესმარია. აბა რომ არის. სუბელია.
paketი დავაღალი და გამიკითხოთ ძალიან კარგი. ესე მომეწოდა დამოკიდებულება და შეკარი დააგრძელე სამელოდე როგორ უფრო მე არ დავიწყე. ახალი შემახსენე შეხვა სამანთაში დაიწყებდა. დღეს რამდენიმე გონებიდან გამოდიოდი. ჩემშია? აა ფეს რო ხა? ხო, არა, მე დავილაპარაკებ. ის დავილაპარაკებ. სამანთაში დაიწყებდა და საქმემდე მოვაგვარო. კარგი, პრობლემაში ფინსის. ამიგი თუ არის ძე გამგონი. ცილებო საკოექცი. ხორა. კარგი. მე მეულოს და ახშოს. შევთავაზე რა? კი, კი. Вот так. Вот так.